როდესაც ვენს ანტე ბრძანდებოდა საქართველოში, მან გაიცნო ადგილობრივი ღვინის კულტურა, გადაიღო ყველაფერი ის, რითაც ჩვენ ვამაყობთ და რითაც ჩვენ გვინდა რომ კომუნიკაცია მოვახდინოთ ჩვენს მომხმარებლებთან. მოგეხსენებათ, რომ V is for Vino არის ერთ-ერთი ძირითადი ბლოგი ამ მიმართულებაში, რომელიც წარმატებით გამოიყენებს თანამედროვე კომუნიკაციის პლატფორმებს, როგორიც არის სოციალური ქსელები, YouTube და ასე შემდეგ, ასიათასობით გამომწერი ყავს ამ გადაცემას, ამ პიროვნებას და შესაბამისად ამ თანამედროვე არხების გამოყენება ძალიან მნიშვნელოვანია ქართული ღვინის წინსვლისთვის, პოპულარიზაციისთვის და ამ ვიზიტის ფარგლებში ვენსი ასევე შეხვდა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრს და მინისტრმა პირადად გააცნო მას ის თუ რა არის ქართული ღვინო და როგორ ვამაყობთ ამ პროდუქტით ჩვენ.